Deca, sohumi da dahrites čeli samako svili da toni živli čartava. Da toni živli titkos teltkivis debulorda tavistavze mastan čavida Kutatel genateli mitropoliti skrepta nerstat mas miubia tavis kabinetši da aucevia helebi magla da utkons nerstmao medam sažos da sakartvelo da darčinus da mokre hranši იგი დახვრიტეს. გამაოცა ამ კაცის შეუდრეკლობამ, უშიშრობამ, ამტანობამ, სიმამაცემ, სამშობლოსა და თავისი ქვეყნის სიყვარულმა. მისი სახელი ასანთის ხუთზე დავწერე. შარტავა. როგორი გმირები ყოლია საქართველოს. სოხუმის დაცემიდან რამდენიმე თვის შემდეგ გამოუგზავნა ეს წერილი უცნობმა ავტორმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, უწმინდესსა და უნეტარეს ილია მეორეს. აუცილებლობა არ შეიძლება. ჯობს ამ ომს შევეწიროთ და მომავალი თაობა გადავარჩინოთ. ჩვენი თაობა ისედაც ვალშია მათ წინაშე. ეს სიტყვები ჟიული შარტავამ 1993 წლის 18 ივლისს, მისი აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარედ დანიშვნის დღეს თქვა. ჟიული შარტავას ბოლომდე ბრძოლის ისტორიას გავიხსენებთ ჩვენს დღევანდელ გადაცემაში. ჩვენ სტუმართან, ბატონ ვახტანგ ყოლბაიასთან ერთად მოგესალმებით ბატონ ვახტანგ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა რომ მომწვით, ძალიან ხელა. იმდენად მძიმე ამაზე საუბარი და იმდენად ამაღელვებელია ის, რაც ბატონ ჟურისტთან არის დაკავშირებული. მას გარდაცვალების შემდეგ სამშობლოს დაცვისა და ერთიანობისთვის ბრძოლებში გამოჩენილი განსაკუთრებული, გამორჩეული გმირობისთვის საქართველოს ეროვნული გმირის წოდება მიენიჭა. ჯემალ აჯიაშვილი, ბატონ ჟიულის თანაკლასელი, წერდა, რომ ჟიული შარტავა ამ ნაბიჯისთვის მთელი თავისი ცხოვრების მანძილზე ემზადებოდაო. თქვენ მასთან მეგობრობის მრავალი წელი გაკავშირებდათ. ბატონ ვახტანგ, როგორი იყო ეს თურმე გმირობისთვის დაბადებული ჟიული შარტავა? ნათელია, რომ ბატონ ჟიული ამისათვის ემზადებოდა, ამ ბოლო ნაბიჯისათვის. აი, ახალგაზრდობის ლიდერიო, რო ვთქვა, ეს სულად ვერ ასახავს მის განწყობას, მის დამოკიდებულებას ყველა იმ საკითხისადმი, რომელსაც ის ცათავიში ედგა. სტუდენტობიდან დაწყებული, მე კომკავშირით გაგრძელებული, ის იყო ლიდერი. ის იყო საქმისადმი დამოკიდებულებაში შეუპოვარი, ანთებული. არ არსებობდა საკითხი საქმე, რომელსაც ის ხელს მოკიდებდა და ბოლომდე არ მიეყვანა. ამიტომ, როგორც იტყვიან, მას ავალებდნენ ყველაზე რთულ უბანზე ყოფნას. ერთი ქალაქი ააშენა შარტავამ, ახალგაზრდული ქალაქი, კომკავშირულ ქალაქს ეძახოდნენ და ქალაქის აშენება ესე იოლი არ არის. მან ამ ქალაქის აშენებას თავისი გულის დიდი ნაწილი დაუთმო. ავილების ქვეყანა ჩოკ ვიჩემოვიარე რომ მისხარი მოვალო ჭირიმე რატომ დაიგვიანე ჩემი შთამომავლები ამ რიგის რომ მოისმენენ ვიგრებენ ეს ამა ჩვენი უფრო ფილიშვილებისგან ალბათ ეს ბაბუა ჩვენი მას ჰქონდა საოცარი უნარი თავის ირგვლივ შეეკვირდა ის ხალხი, რომელიც ბოლომდე იღწოდნენ საქმისათვის. ბოლომდე იყვნენ კუცხველები, ბოლომდე იყვნენ მონდომებული. მან თავისი ხელი დაატყო რუსთავს თავისი კვალი, წამშლელი კვალი. და ჟიული შარტავა რუსთაველებმა აირჩიეს თავის ირჩეულად საქართველოს პარლამენტის წევრად 1990
12 წელს. რაც უნდა ტრაგიკული იყოს ჩემი ხვედრი, სხვაგვარად ვერ მოვიქცეოდი. შემოთავაზებულ წინადადებაზე უარის თქმა იმას ნიშნავდა, რომ ხაზი გადამესვა არა მხოლოდ ჩემი, მთელი ჩემი თაობის ბიოგრაფიისთვის. არავის მივცემდი იმის თქმის საფუძველს, ჟიული შარტავა და მისი თაობა აფხაზეთში საქართველოს ერთიანობისთვის ბრძოლის საქმეს გაეგრძნენ უთქვამს. რა ვითარებაში ჩავიდა ბატონო ვახტანგ ბატონიშვილი აფხაზეთში? ყველა ხვდებოდა იმას, რომ რაღაცა ისეთი ნაბიჯია გადასადგმელი, რომელიც შანს მისცემდა ქართულ მხარეს, რომ ჩვენი კეთილი ნება დაენახა აფხაზებს. საჭირო იყო გარდატეხის შეტანა კონფლიქტის მოგვარების პროცესში. ყველა ფიქრობდა, რომ ბატონო ჟულის აფხაზეთში მივლინებით სიტუაცია შეიძლება მოიწვიოს. სხვა კალაპოჩი შესულიყო. ბატონ ჟულის ხელში გაიარა იგივე საითარკმლა დავით ფილიამ, სერგო ბაღაბშმა. და მინდა გითხრათ, რომ ყველა ეს დასახელებული ხალხი იყო განსაკუთრებული სიმპათიით განწყობილი ბატონ ჟულისადმი და ეს საყოველთაო ცნობილი იყო. ბოლო ვინც მის ხელში გაიარა, უკვე არა კომკავშირში, არამედ თქვა პარტიულ სტრუქტურაში იყო ნოდარ ხაშბა. ბედის ირონიით მოხდა ისე, რომ ნოდარ ხაშბა ომის დროს დაინიშნა იქით ამ მხრიდან ქალაქ სოხუმის მერად, ხოლო ბატონი ჟული გახდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ხელმძღვანელი და მათ მოუხდათ ერთმანეთთან შეხვედრა გუდაუთაში. როცა შევიტყვით, რომ ბატონ ჟულის გამგზავრება გადაწდა სოხუმში, ყველამ რაღაცნაირად შვება მიგზენით. მან ჩათვალა, რომ ის თავის თავთან არ იქნებოდა მართალი, რომ მისი შესაძლებლობა არ გამოეყენებინათ აფხაზეთში კონფლიქტის მოგვარებაში. აფხაზეთში ჩასვლის შემდეგ სულ ცოტა ხანში როგორ მოახერხა ბატონმა ჟიული შარტავამ, რომ სოხუმი ნელ-ნელა უბრუნდებოდა ძველებური ცხოვრების რიტმს? რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს საომარ პირობებში, ქალაქში დასუფთავების სამსახურის ამოქმედებას? დიახ, რაც გააკეთა, ერთ-ერთი პირველი იყო სოხუმში დარჩენილ აფხაზებთან საერთო ენის გამონახვა, სტრუქტურის შექმნა, რომელიც შესაძლებელს გახდიდა მათ ერთად დგომას და ამ კონფლიქტის მოგვარების პროცესში მათ ჩაგანებას. სხვა შორის ბევრი აფხაზი ამას კარგად გამოეხმაურა. ერთ-ერთი იყო ბატონი ლორიკ მარშანია, ის შესანიშნავი პიროვნება, ბატონი რაულ ეშბა. და არა მარტო ისინი, აფხაზ მოსახლეობას იმედი გაუჩნდა იმით, რომ შვილი ჩავიდა სოხუმში და ამან განაპირობა მის გარშემო ყველა მიმართულებით აქტიური საქმიანობის დაფიქსირება, მათ შორის იმაზე ძაცათქან საუბრობდი, იმიტომ რომ ეს იყო ერთ-ერთი ის, რაც პრაქტიკულად განაპირობებდა იმას, რომ ცხოვრება ძელდება, ცხოვრებას აქ თავისი გაგრძელება და ეს სანიტარული ჰიგიენური მდგომარეობის წესში მოყვანაში ვლინდებოდა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამუშავდა ყველაფერი, ტურის ცხოვრების საკითხი, წყალსადენის წესში მოყვანა, კომენდანტის საათი, სამხედროების ალაგნვა, ვინც უღირსად იქცეოდა. აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე დანიშვნიდან სულ ცოტა ხანში თქვა ჟიული შარტავამ, უცნაური ომიაო. 1993 წლის 27 ივლისის სამშვიდობო ხელშეკრულებით დაკანონდა, რომ ქართული მხარის მძიმე ტექნიკა გადაწეულიყო ასეული კილომეტრით, აფხაზურის კი სულ რამდენიმე კილომეტრით. მაშინ იყო ეგრეთ წოდებული მოჩვენებითი მშვიდობის პერიოდიც. აი მაშინ რა ხდებოდა ბატონო ვახტანგ სოხუმში? როგორ მუშაობდა აფხაზეთის მინისტრთა საბჭო? იმას, რასაც თქვენ ახლა იხსენებთ, ამას ძალიან სერიოზული და ძიმე მოლაპარაკებები უძღოდა წინ. მოლაპარაკები გუდაუთაში, რომელიც მე თავიდან ვახსენე. ახსოვს, რამაზ სიჭინავა იყო მაშინ პირველი მოადგილე მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარეში, ისევე როგორც ბატონი ლორიკი მარშანია, ბატონი რამაზი და ბატონი ჟული შატავა ჩავიდნენ გუდაუთაში. და მე რამაზი ყვებოდა,
ამდენად მძიმე იყო ხაშბასა და ბატონ ჟიულის შეხვედრა ერთმანეთთან. მისი, ვთქვათ, ახლა ასაკეთა ხალხებსა და კაცებს, რომელიც ამ პოზიციებზე იდგა, რომელიც მიუღებელი იყო ჩვენთვის და ბატონ ჟიული, რომელიც ყველანაირად ცდილობდა სიტუაციის დაშოშმინებას და ერთად დგომის პოზიციის შექმნას. იმდენად ძიმეთ წარიმართა იქ საუბარი, ბატონ ჟიული დატო ამოლაპარაკებები და მარტო ჩამოვიდა. მარტო ყოველგვარი დაცვის გარეშე. აი რომ ნახეთ, მაშინაც ფერი არ ქონდა სახეზე, გაფიქრებული ჩამოვიდა. და მერე გავრცელდა კადრები, სადაც ის ლაპარაკობს. ჩვენ და აფხაზები, აფხაზები და ჩვენ. ესე იგი, ის იმდენად მოზომილი იყო, იმდენად უფრთხილდებოდა სიტყვას, იცოდა სიტყვის ფასი. სამშვიდობო პერიოდი დადგა, მაშინ რაც იმედიც გაჩნდა, რომ დარეგულირებისაკენ მიდიოდა სიტუაცია. თუმცა, როცა ხდებოდა ამ დოკუმენტის ხელმოწერაზე ჩამოყალიბება, მაშინ ჩვენი მხრიდან იყო იქ გარკვეული პირობები დადებული, მაგრამ ეს პირობები, რა თქმა უნდა, არ შესულდა, არ შეასრულეს ეს რუსებმა. ტექნიკის გაყვანა მახლობლობაში ამ შემთხვევაში ეს არავინ არ დააფიქსირა. ჩვენი მძიმე ტექნიკის გაყვანა დააფიქსირა ყველა. ჩვენ ფულიც გადავიხადეთ ამ მძიმე ტექნიკის გატანისათვის. ჩვენ მხარე რუსებმა გამოგზავნეს გემები მაშინ და ამ გემში დაიჭირთა ჩვენი ეს ტექნიკა და სამისოთ ფული გადავიხადეთ, მაგრამ სოხუმიდან აფხაზების იგივე რუსების ტექნიკის გაყვანა პრაქტიკულად არ მომხდარა. და მერე ის ტექნიკა თვითონ გაყვანილი 27 სექტემბერს შემოვიდა სოხუმში. იმ ორი თვის მანძილზე სოხუმი დამშვიდა. დამშვიდა, ბავშვებმა სკოლაში დაიწყეს იარული, აგებმა დაიწყეს მუშაობა. ხალხი მობრუნდა ქალაქში. 1993 წლის სექტემბრის შუა რიცხვებში მოულოდნელად ისევ განახლდა საომარი მოქმედებები. ერთი დღით ყოფილა მაშინ თბილისში ჩამოსული ბატონ ჟიული და როცა სოხუმში ბრუნდებოდა, თურმე უთქვამს ყველაფერი წყალში ჩაიყარა, რაც კონფლიქტის მშვიდობიანი გზით მოგვარებისთვის გაკეთდა. არ ვიცი, რითი დამთავრდება ეს ყველაფერი, რა მოხდა მერე ბატონ ახტანკ. ის გრძნობდა რეალურად სიტუაციას. ის დაბადებული იყო იმისათვის, რომ სოხუმში დახოპულიყო. აბმანული აჩირებნოი რას, აბმანული ვესნაშ народ, грузинский народ, აბმანული Грузию. Это разве порядочно? ყველაფერი კეთდებოდა იმისათვის, რომ ყველა საშუალება გამოყენებულიყო, რათა ეს ტრაგედია არ გაღრმავებულიყო. სოხუმი იცლებოდა სისხლისაგან, ეგრეთ შუარიცხვებში. თქვია წამალი არისო. ჟული იყო შუაგულში. ალყა შემოტყმული ქალაქში უხდებოდა მას თავის მეგობრებთან და კოლეგებთან ცხოვრება. ერთ-ერთი ბოლო გადაწყვეტილება გია გვაზავას და მე დაგვავალა აეროპორტში წასვლა, იმიტომ რომ აეროპორტიდან პრაქტიკულად შეუძლებელი იყო რამე წვეთის მიღება. ალყა შემოტყმული სოხუმი არ წყვია, არ წამალი, არ საჭმელი. და ველოდებოდი თბილისიდან თვითმფრინავებს, რომელსაც შემოქონდა ტყვია, წამალი და პროდუქტი. ეს მომენტია, როცა ჩამოვარდა ერთი თვითმფრინავი, ჩამოაგდეს. თვითმფრინავი დაფრენისთანავე გადაბრუნდა და ცეცხლი მოეკიდა მას. და ამ დროს დაიწყო ამ აეროპორტის დაბომბვა. და ერთ-ერთი ჭურვის ანასხლეტი მოხდა ბახოს თებიაშვილს, რომელიც გასულიყო მოედანზე და მოდიდა ჩვენსგან დასახმარებლად. მე იქავარდა, როცა გავიგე ეს დაბომბვის ხმები და დაბომბვა და შორიდან დავინახე, როგორ ფერხდებოდა ბიძგები, ეს ხალხი ბავშვები მიყავდა წამოყანილი, ის გამოვიყვანე, რომ უბედურება მათაც არ დამართონ. რომ მოვედი უკვე, მისხებ, რომ ახტანგი თებიაშვილი სასიკვდილოდ არის დაჭრილი და გზაში პრაქტიკულად სისხლისგან დაიცალა და გარდაიცვალა. რომ ახსოვს მაშინ და მთელმა მსოფლიომ ნახვა აეროპორტის მოედანზე, ბილეთზე დაჩოქილი ლევან თედიაშვილი.
ჩვენ მოახსენეთ ბატონ ჟულის რომ ვაკეთებ ყველაფერს იმისათვის რომ ბილიკი გავანთავისუფლოთ გაქცა განკარგულება და არ დამავიწდება ლაურ ჯანაშია აზორ ლაცუსბაია დავით კვაძარია რომელიც ვთქვათ გამოქონდა ეს ცხედრები მათი იდენტიფიკაცია ხდებოდა და თავისი ხელი ლაურ ჯანაშია თხრიდა ამ სამარეს და იქ გაპატიოსნებული მიწაზეც არ აწვენდით ხეები მოუტეხეთ ხეები დავაფინეთ მერე ცელოფანის პარკი მოგვიყანეთ მოგვიტანეთ და ის დავაფარეთ ზევით და მოხდა აზორ ლაცუსბაია მან ჩაატარა როგორც გამომძებელმა იდენტიფიკაციის ეს ღონისძიებები და 112 კაცი დაღუპული კაცი მათ შორის ორი ფრანგე ჟურნალისტი თუ არ ვწდები იქ მივაბარეთ მიწას ცალკე ხოლო ეს მეომრები 98 კაცი მივაბარეთ იქ მიწას მათი გამოყვანა დღემდე გრძელდება ადგილი აქვს მოხანათებას შეთანხმების მზადრულად დარღვევას და შედეგად არის უზარმაზარი მსხვერპლი გრევები და ახალი ტრაგედიები ჯერ კიდევ უძლებთ სოხუმი ჯერ არ დაცემულა ამას სოხუმის დაცემამდე ორი დღით ადრე ამბობდა ჟიული შარტავა ბოლოს ისიც უთქვამს ისეთი ბიჭები იხოცებიან ამის შემხედვა რომ ძალიან ძნელია სიცოცხლეზე იფიქრო 25 სექტემბერს პრაქტიკულად სოხუმთან კავშირი გაწყდა აი შემდეგ რა მოხდა ბატონო ახტანგ და ტელეფონო კავშირი გაწყდა დარჩენილი იყო ეგრეთ წოდებული ვეჩე ხაზი მაღალი სიხშირის ხაზი რომელიც შემოჩენილი იყო ჯერ ვთქვათ საბჭოთა სისტემიდან და ამით უკავშირდებოდი ჩვენ თბილისს ხლა შევარდნაძე სოხუმშია თბილისში პრაქტიკულად არის ბატონი ოთარი ფაცაცია რომელიც ევაკუაციის შტაბს ხელმძღვანელობდა მასთან ჟულის დავალებით ვთქვათ კავშირები მეც ჰქონდა ქალაქი სავსე იყო ხალხი და ამ ხალხს ჭირდებოდა პატრონი და ბატონი ჟული აკეთებდა თავისი მინისტრთა კაბინეტით რომ ამ ხალხის ევაკუაცია მომხდარიყო და მას ორგანიზებული ხასიათი მიეცა 27 დილით და 7 საათზე მივედით შტაბში სინოპში და მოვიკითხე ბატონი ჟული ბატონი ჟული წავიდაო მინისტრთა საბჭოში მაგრამ 27 ეს არის 27 დილი როცა გუმისთაზე ფრონტის ხაზი გაირღვა უკვე 27-ში მოწინააღმდეგემ პრაქტიკულად დაუბრკოლებლად შემოაბიჯა სოხუმში მაშინ თურმე ქალაქში მხოლოდ კომენდატურა და მინისტრთა საბჭო ფუნქციონირებდა აი რა ხდებოდა უკვე დაახლოებით პირველი საათისთვის ბატონო ახტანგ ალმოდებულ სოხუმში როდესაც მოსახლეობამ პრაქტიკულად დატოვა უკვე იქაურობა აი როცა მოგრუნდით ხიდან ათამდე მე მას ველაპარაკე როგორ ხარდა ჩვენ არ აღვიშავს მეუთხარი ეს დავალებებს ვასრულებ. ხო, დააკეთეთ ის რაც გითხარით, ხალხი გადაარჩინეთ. ხალხი არ დატოვოთ. აი ხლა ეს გასროლა რა იყო, მოში. იქო მოგვიანებით კავშირი გაწყდა. ბატონო ჟურნალისტთან ეს ვეჩე კავშირიც გაწყდა. ვეკავ დათო გვაძებიეს. დათო რა ხდება იცი თუ არა რამე? ბატონ ჟილის და მისმის თუ არა. 11 საათია დაახლოებით. და დათო მეუბნება ეხლა ხან მელაპარაკავ. მე რა ხდება? მეკითხები. მე დავრეკო კიდევ რაღაც არ მითხრაო და მე კიდევ დავრეკე და მეუბნება უკვე მესმის ბაევიკების და თქვა მათი ხმა და სროლები მესამე საათის. და იწვის შენობა და უკვე არ შემიძლია მეტი საუბარი და ვთქვათ დადო ყურმელი. როცა ცეცხლი ჟიული შარტავას კაბინეტს მოედო თურმე მაშინაც ამშვიდებდა მეომრებს. ეს კადრები კი უცნობმა ყაბარდოელმა ოპერატორმა გადაიღო. მოწინააღმდეგის წინ შეუდრეკლად განან ჟიული შარტავა და მისი თანამებრძოლები. გარკვევით არის მის, მაგრამ სოხუმის მერს გურამ გაბისკირიას სავარაუდოდ ეუბნებიან დაიჩოქეო. პასუხი არასოდეს.
ძალიან ბევრი ვერსია არსებობს ბატონო ვახტანგ. თანამდვილებით რა ვიცით? როგორ აღესრულნენ ბატონი ჟიული და მისი თანამებრძოლები? როგორც მას ჩეოდოდა, როგორც იცხოვრა ბატონმა ჟიული ისა დაიღუპა. გმირულად შეუდებლად თვალებში შეხედა სიბნელს და დაანამოსა ისინი, ვინც მათზე ხელი აიღეს. ვიცი, რომ ის, ვინც ეს არაკაცობა ჩაიდინა, მათ უნდოდათ, რომ დაემცირებინათ ბატონის შვილი ციკბილის წინ, მაგრამ ეს მათ არ გამოვიდათ. და მე, როგორც ვიცი, რამოდენიმე კაცი იმ ჯგუფიდან გაოცებული იყო, იმით თუ როგორ შეხვდა ის სიკვდილს, როგორ იქცეოდა ბოლო წუთებში თავის მიწაზე, სხვადასხვის ამ თავის მიწაზე ის ყოველთვის თავის თავს მოიაზრებდა აფხაზებთან ერთად. იგი სულ ფიქრობდა ღმერთზე, ფიქრობდა აი ამ ბოლო ჟამზე, რომ ღირსეულად მიეღო ეს აღსასრული და სულ ლოცულობდა. დაბრძანებული ჰქონდა წმინდა გიორგის ხატი, რომელსაც ევედრებოდა და ფართლაც აი ჩვენ შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ამაყივართ იმით, რომ მან მიიღო აღსასრული ისე ღირსეულად, როგორც ამას ჩვენი დიდი წინაპრები ღირსეულად ღებულობდნენ. და ეს თანამედროვე ადამიანისთვის ამის მიღწევა უფრო ძნელია, იმიტომ რომ არ იყო ის მომზადება, არ იყო ის გარემო, რომელიც ადამიანს აი ესეთი მოწამეობრივი აღსასრულისთვის მომზადებდა. და ამით მისი მიერა, ასე მიღება ამ ღირსეულად, გმირულად მოწამეობრივი აღსასრულის მიღება, ეს კიდე უფრო ამაღლებს მისულს და ძალიან დიდ, შეიგი შარავანდედით მოსავს და ჩვენს ერს და ეკლესიას ძალიან დიდ ღირსებას სცემს. ამიტომ დიდია მისი დამსახურება ქართველების წინაშე. ჯერა, რომ მისი სული ღვთისმფარველობაშია და დიდ სიმაღლეს მიაღწია მისმა სულმა. ძალიან რთული იყო გადმოსვენება იმ სიტუაციაში. რთული იყო, მაგრამ სამწუხაროდ არ მიიღია მონაწილეობა უშუალოდ ამ პროცესში. ბატონი ბაკური გულუა, ვიცი, აქტიურად იყო ამ პროცესში ჩართული. ჯერ ადლერში გადაასვენეს ცხედარი და 30 სექტემბერს თბილისში. სული სარტავა მართლაც ეპოქალური მოვლენა იყო თავისი თაობის. საოცარი გმირი, ისი საგნები, ისი ცხოვრების წესი. სამწუხაროდ ბოლომდე გათავისებული არ არის. დასასრულს უახლოვდება ბატონო ვახტანგ ჩვენი გადაცემა 20 წელი გვაშორებს ამ ყველაფერს. ისევ ბატონ ჯემალაჯიაშვილს დავეს ესხები. არ შეიძლება ცხოვრების წესი, ჩვეულებები, ხასიათი, შეწირვისთვის მზადყოფნა ერთ დღეში დაიბადოს და ჩამოყალიბდეს. ჯიული შარტავა თავისი არსით, ცხოვრებით, ერის დიდებულ წარსულს იყო შეძერწილი და მოიქცა ისე, როგორც მის ძირსა და გენს ეკადრებოდა. ამ გზისკენ კი დიდი წვალებით, შრომით, ტრაგიზმით მოდიოდაო. ალბათ სწორედ ასეთი გზით მოსიარული ადამიანებს შეუძლიათ თქვან უმძიმეს წუთებშიც. ბოლომდე ვიბრძოლებთ.